ინააღმდეგია ევროკავშირში გაწევრიანების შანსი კი შორეულ პერსპექტივაშიც ვერ ხედავს. ამის შესახებ ფრანკ ვალტერ შტაინმაიერმა გერმანულ გამოცემაში პიგელთან ინტერვიუში განაცხადა. გერმანელი დიპლომატის განცხადებით ალიანსსა და უკრაინას შორის შესაძლოა პარტნიორული ურთიერთობები იყოს, თუმცა გაწევრიანებას საუბარი არ მიდის. მინისტრის თქმით, ევროკავშირში გასაწევრიანებლად უკრაინამ ეკონომიკური და პოლიტიკური რეფორმები უნდა გაატაროს. პროექტის განხორციელებაზე კი ერთზე მეტმა თაობა უნდა იმუშაოს. შტაინმაიერმა ასევე აღნიშნა, რომ აღმოსავლეთ უკრაინაში გადაწყვეტილი არაფერი და რუსეთმა შესაძლოა უკრაინის გაყოფას კიდევ დიდ ხანს შეუწყოს ხელი. გერბის დღესასწაული უდედმამო დარჩენილ ბავშვებსა და 100 წელს გადაცილებულ მოხუცებს გორის მუნიციპალიტეტმა მიულოცა. პატარებისთვის სადღესასწაულო განსართობი ღონისძიებები განსართობ ცენტრში მოეწყო. გორის მუნიციპალიტეტის გამგებლის ინიციატივით სადღესასწაულო ნობათთან ერთად უდედმამო დარჩენილ პატარებსა და 100 წელს გადაცილებულ მოხუცებს ერთჯერადად 200 ლარიც გადაეცათ. მოვაწყეთ ღონისძიება უდედმამო ბავშვებისთვის და მოვუწყეთ ერთი საღამო ბავშვთა გასართობ ცენტრში და გავასაჩუქრეთ სხვადასხვა ტკბილებით. იმედი გვაქვს, რომ ბავშვებს მოეწონებათ ჩვენს მიერ ჩატარებული ღონისძიება და დაამახსოვრდებათ დიდხანს. და ამასთან ერთად მუნიციპალიტეტი აპირებს სხვადასხვა დღესასწაულებზე კიდევ გააჩიროს უფრო მეტი ღონისძიებები სოფლის მაცხოვრებელ ბავშვებისთვის. მომდევნო დღეს ის დასრულებულია საინფორმაციო პროგრამა პირდაპირ ეთერში 12 საათზე დაბრუნდება.